Holos municipalitetis გამგეობის შენობაში აჭარის მთავრობის წარმომადგენლებს არასამთავრობო ორგანიზაციებს სოფელ ღურდაში ჰესების მშენებელ კომპანიასა და ადგილობრივებს შორის სამუშაო შეხვედრა გაიმართა. Მხარეებმა იმ მემორანდუმის პუნქტებზე იმსჯელეს, რომლებმაც სამომავლოდ მათი ურთიერთობა უნდა დაარეგულიროს. Დემოკრატიის ინსტიტუტის აღმასრულებელი საბჭოს თავმჯდომარის გენო გელაძის განცხადებით, დოკუმენტს ადგილობრივი მოსახლეობა დეტალურად გაეცნობა და სამშაბათს მომდევნო შეხვედრა გაიმართება. Evandeli șehvedris mizani iqo samkhrivi khelshekrulebis proyektis momzadeba da gatsnoma mosakhleobis es aris mtavrobas kompaniasa da mosakhleobas shoris am shetkhovashi mizani miqtseuli ikna anu ra mosakhleobis monatsileobit ganvikhilet khelshekrulebis proyekti mtavari printsipebi printsipis radis iqo saobari da momdevno kvi samshabatamde mosakhleobas miyetsa periodi imistvis rom ukve ganikhilon tavian soflebshi arsebuli proyekti tsarmodgeno shenishvlebi initsiativebi rekomendatsiebi ars mosazle Este tot de bun. Memorandum este ciocii, dar dacă are să facă robot model, dar robot este robot gilet ma. Compania care da o scădită vila pară că s-a plătit robot gilet, dar dacă trebuie să este, e gratis, pot să mule. Hoda, ce n-ar da el când a tot de bun, nu se de vert mică, ce avea de tehla migov, s-a plătit mosa clubas, cavas nu, trebuie n-a dat mosa clubas. Ar mi-e greu, s-ar mi-e greu, s-ar și eu vreau să spun că mi-e ჩამატე და ან ამოქმედება და კიდე თუ მოსახლეობა მიიღო ესა ამ შემთხვევაში ეს იყო მორიგის სამუშაო შეხვედრა დახილული იყო რამოდენიმე საკითხი რომელიც უკავშირდებოდა როგორც განსახლების პროცესს ასეთი აუცილებლობის შემთხვევაში ასევე იქ არსებული მსოფლების ეგრეთ წოდებული ქონების ინვენტარიზაციის საკითხებს მოსახლეობას სამშაბათამდე დამატებით და მიეცა იმისათვის რომ მათი წინადადებები წარმოადგინა მემორანდუმთან დაკავშირებით და მომავალი შეხვედრა იგეგმება იმ კვირას უკვე 4 შაბათს ან 5 შაბათს იქნება.